საქართველოს 19 წლამდელთა ეროვნულ ნაკრებს, რომელიც დღეს გამართავს განმეორებით შეხვედრას სამხრეთ აფრიკის ეროვნულ ნაკრებთან. ლუკა ჯოჯოა დაგვიდა, რომ შევარდენის სტადიონზე მიდიოდა და ის უკვე იქ არის, მიაღწია, მე მგონი საცობები არ იყო გზაში. ლუკა, აბა გისმენთ, როგორია მზადება და რა შემართებით არიან ჩვენი ბიჭები? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მართალია დათო, როგორც დაგპირდით, ვიმყოფებით შევარდენის არაგბობაზაზე. დღეს 19 წლამდელთა ნაკრები 11 საათზე, არც თუ ისე დიდ ხანში, გამართავს მეორე საკონტროლო შეხვედრას სამხრეთ აფრიკის 19 წლამდე ნაკრებთან. ჩემთან ერთად არის ლადო კილასონია, 19 წლამდე, უბრალოდ 20 წლამდე ნაკრების მწვრთნელი და იოანე იაშაღაშვილი, გუნდის მორაგბე. ლადო, პირველი კითხვა შენთან მექნება. პირველი შეხვედრა იყო ძალიან საინტერესო, 28-21, ცოტა დაგვაკლდა, გამარჯვებამდე კიდევ უფრო ცოტა დაგვაკლდა, ფრემდე ბოლო წუთებზე უტევდა დიდ სამხრეთ აფრიკას პირველი ნახევარი მოუგეთ. როგორ შეაფასებდი ამ პირველ შეხვედრას და რა მისცა ეს ჩვენს გუნდს ამ მატჩმა? ნუ პირველი ნახევარი კარგი რეგბი ვითამაშეთ, ქონდა რაღაცა შეცდომები, მაგრამ შეტევაში ძალიან კარგად გამოიყურებოდით განსაკუთრებით. დაცვაში და დისციპლინაში სუ ხუთი ჯარი მოგვქვით თამაშზე აღებული, რაც ძალიან მაღალი შედეგი არის. მეორე ნახევარში და თან ახურაში გაგვიჭირდა და დაახლოებით 15-20 წუთი ჩავაგდეთ და ნუ ესე დონეზე ხომ ძვირაჯდება ესეთი რაღაცები. რა მოგცა ამ თამაშმა პირველ რიგში? ხა ნაწილმა ჩვენ მოთამაშეებმა ისა იცის რა ტემპთან და ვისთან მოუწევს თამაში, მაგრამ ნაწილი არის ჩვენი საქართველოს ჩემპიონატის მოთამაშეები, რომელსაც პირველად მოუწევთ ეს საერთაშორისო ტემპთან შეჯახება და ნუ ეს ფიქრობ რომ ძალიან დიდი გამოცდილება იქნება მათთვის, საერთოდ ქართული რეგბისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ორი თამაშია ვფიქრობ რა, და აფრიკელების აქ ჩამოსვლა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ეს არის რა აღონისძიება, იმიტომ რომ თავიდან მე ვეჯახებით იმას, სადაც შევეჯახებით ბოლოში. ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ამ გამოცდილების მიღება. იოანე, პრაქტიკულად იგივე კითხვა მექნება შენთან. პირველი მატჩი, სადაც იმაზე მეტი ვიყავით ვიდრე კონკურენტი უნარიანები, შეგვეძლო მეტოქის დამარცხება და ძალიან კარგი გამოცდილება მიიღეთ ბიჭებმა, თუნდაც იმ ფიზიკურ ორთაბრძოლებში, ნუ ვინც თუნდაც ტელევიზიით მიადევნა შეხვედრას თვალი, ხედავდა რამ ხელები არიან სამხრეთ აფრიკელები პრაქტიკულად ყველა პოზიციაზე. როგორ შეაფასებდი თავად პირველ მატჩს? რა, როგორც ყოველთვის პირველი მატჩი რთულია ხოლმე, იმიტომ რომ შეთამაშებულები არ ვართ. მოლოდინი ჩვენ მქონდა დაახლოებით ესეთი, მაგრამ და ისესაც არ ვუდით. რთული არის სამხრეთ აფრიკა, ყველა მიჩით რა დონის გუნდი არის და ესეთი თამაში ცოტა ვერ დაუჯერეთ მეორე ტაიმში, რომ შეგვეძლო მოგება და ამან განაპირობა ის, რომ მეორე ტაიმში უპირატესობა მივეცით მოწინააღმდეგე გუნდს და როდესაც ესე დონის გუნდს უპირატესობა საძლევ, უკვე რთულია მერე იმ თამაშის მოგება. ლადო, პრაქტიკულად შეცვლილი არის შემადგენლობა, სასტარტო შემადგენლობას გულისხმობ, რა თქმა უნდა. ლუკა ივანიშვილი არის მორაგბე, რომელიც შეება 15-ელში და უკაპიტნებს კიდეც გუნდს. რატომ მიიღო სამწვრთნელო შტაბმა კარგი პირველი მატჩის შემდეგ ეს გადაწყვეტილება და როგორი არის ეს მოსამზადებელი პროცესი, რომლითაც აი მომავალ წლის ივნისისთვის უკვე მზად უნდა ვიყოთ და საუკეთესო ფორმაში? მოსამზადებელი პროცესის მთავარი მიზანი არის ის, რომ ეხლა არ არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ბოლოში, ივლისში. და იმ ტურნირსო კარგად შევხდეთ, ჩვენთვის აუცილებელია, რაც შეიძლება მეტი გამოცდილი მოთამაშედან ავირჩიოთ სოფლიო ჩემპიონატის შემადგენლობა. გამოცდილებას თუ ეხლა არ მივიღებთ, მერე და მერე ამის დაგროვება იქნება ძალიან ძნელი. ამიტომ ეხლა არის მიღებული ესეთი გადაწყვეტილება, მე ძალიან მოუთმენლად ველოდები ეხლა თამაში დაწყოს, მაინტერესებს ჩვენი ბიჭები რას იზამენ, როგორ წავალთ წინა თამაშიდან, რა ასპექტებში ვიქნებით უკეთესები, რაში ვიქნებით უარესები. ეს ჩვენს გვაჩვენებს სამუშაო პროცესს და სად უნდა, რაზე უნდა ვიმუშაოთ და რაში უნდა მომატოთ და თვითონ ჩვენ მოთამაშეებსაც სად არიან ახლა და სად უნდა ვიყოთ. იო, შენ გითამაშია უკვე, გაქვს ერთი მატჩი ჩატარებული ჩელენჯ კაპზე, რანგით მეორე საკლუბო ევროპულ ტურნირზე ბაიონის შემადგენლობაში. აი როგორი არის შედარება, როდესაც სოფლიოს ერთ-ერთ საუკეთესო 20 წლამდელთა ასაკობრივ ნაკრებს ხვდები და როდესაც პროფესიონალურების წინააღმდეგ თამაშო, პრაქტიკულად ჩამოყალიბებული მორაგბეების წინააღმდეგ, არის თუ არა დონეებს შორის რაღაც ის სხვაობები და როგორ შეაფასებდი შენ თვითონ ორივე მატჩს? ის არის, რომ როდესაც თანატოლები არიან 20 წლამდე სოფლიო ჩემპიონატზე, ასაკით ჩეინტოლები არიან, ფიზიკურად შეიძლება ისე ჩამოყალიბებულები არ არიან და მაინც უფრო შედარებით მარტივია, იმიტომ რომ ფსიქოლოგიურადაც იცი, რომ შენ ხელ მოთამაშეებს ეთამაშები და როცა ჩელენჯზე ვითამაშე, იქ ცოტა რთული იყო, იმიტომ რომ იცი, კაცებს ეთამაშები უფრო გამოცდილები არიან, უფრო ფიზიკურად უფრო ძლიერები არიან, მაგრამ მაინც
არ გამიჭირდა ასე ვიტყვი. ნამდვილად ასეა, ვნახე მე სტამოშთა გაჭირვებით, ნამდვილად არ გაჭირვებია. ლადო, პირველ შეხვედრაში გამოჩნდა, რომ რაღაც სისტემები აქვს გუნდს, რომელსაც თუ მიყვებიან მორაგბეები და ასრულებენ, თქვა, წვლების დავალებებს, სწორად შედეგი მოდის. ამასთან ერთად გამოჩნდა ისიც, რომ პირველი ტაიმის ბოლოსკენ დადებული ორი ლელო ხელდახელ ჩათამაშებული შეტევები გუნდს შეუძლია ხელდახელ სწრაფი ერიშების განხორციელება ისეთი მეტოქის წინააღმდეგაც კი, როგორიც არის სამხრეთ აფრიკა. აი, როგორ მიდის ამ კუთხით მუშაობა? კვადაღებული თემაა ის, რომ შერკინება ძლიერი ყვავს და ხაზი იმდენად ვერ თამაშობს. აი, წინა თამაშმა ეს არ ანახა, განახა, რომ საკმაოდ დაბალანსებული გუნდი არის ჩვენი 19 წლამდე და 20 წლამდე ნაკრები, რა თქმა უნდა, ერთ წრილში უნდა განვიხილო. ხო, მე არ ვფიქრობ ესე, რომ მაინც და მაინც, რა თქმა უნდა, საქართველოს ძლიერი ნაწილი შერკინება, მაგრამ შენ თუ იფიქრებ, რომ ხაში ვერ თამაშობ, ვერ ესოდეს ვერ თამაშობ. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად ეს ჩვენი სტაფის გადაწყვეტილება, ვცდილობთ რომ შევქმნათ, ეს არ არის დირექტივა, რომ ესე უნდა ვითამაშოთ. ჩვენ ვცდილობთ რომ შევქმნათ ისეთი ტაქტიკა, რომელიც არჩევანის მაქსიმალურ რაოდენობას მოიცავს. დანარჩენი გადაწყვეტილება არის ბიჭების. რა თქმა უნდა, შევიდან რაღაცასო დაინახავ, შეიძლება დაეხმარო, რაღაცა შეტყობინება მიცე. აქეთ ხო არ წავიდეთ, მაგრამ საბოლოო ჯამში არჩევანს აკეთებენ ისინი. ვარჩევით ჩვენი სისტემის არის აწყობილი ამაზე მთლიანად, მათი არჩევანია. ჩვენ ვქმნით სხვადასხვა სიტუაციებს, შეიძლება დაცვა ესე, დაცვა ესე ითამაშოს, დაცვა ისე ითამაშოს. გადაწყვეტილება თვითონ უნდა მიიღონ ბიჭებმა მოედანზე. მწვრთნელები მოედანზე არ დგავართ. ძალიან დიდი მადლობა, ლადო, დიდი მადლობა ივანე, წარმატებას უსურვებთ მათ, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ აი აქ სადაც ახლა ვიმყოფებით, შევარდენი სარაგბობაზაზე, 11 საათზე დაიწყება მეორე შეხვედრა საქართველოსა და სამხრეთ აფრიკის 19 წლამდე გუნდებს შორის. ლუკა, ძალიან დიდი მადლობა და ახლა გვიგვითხრა დღევანდელი შეხვედრის შესახებ.